11 იანვარს წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია მოიხსენიებს მართალ იოსებ დამწინდველს, წმინდა მეფე დავითს ფსალმუნთამთქმელს, წმინდა მოციქულ იაკობს უფლის ხორციელ ძმას, 14,000 ჩვილმოწამეს ჰეროდეს მიერ ბეთლემში მოწყვეტილებს, ღირს ნინო ამილახვარს, სამთავროს წმინდა ნინოს სახელობის მონასტრის იღუმენიას, ღირს მარკელის მღვიძარეთა სავანის წინამძღვარს, ღირს თადეოზ აღმსარებელს. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველო. ამინ.